მოგესალმებით, მე გახლავართ დავით კახაბერი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი და არასამთავრობო ორგანიზაცია თანასწორობის მოძრაობის წარმომადგენელი. დღევანდელი ჩვენი თემა ქვიარ აქტივიზმის, ასე ვთქვათ, გამოცდილება ქვიარ აქტივიზმში დასავლურ ცივილიზაციას საქართველოში. არ არის რაღაცა ღრმად ფილოსოფიური თემა, ეს არის უფრო ესეთი ჩვენი ყოველდღიურობის აქტუალური ამბავი და იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში განსაკუთრებით და ეს არც არის გასაკვირი, არ არის ექსკლუზიურად ქართული ამბავი, სხვა ქვეყნებშიც ასე იყო ეს. მესმის, რომ ვიღაცებისთვის შეიძლება იყოს საკმაოდ მწვავე და მტკივნეული, მიუხედავად იმისა, რომ მათ შეიძლება არ გარწეხებოდეთ ესა და იყოს მხოლოდ სტერეოტიპები და მითებით გამყარებული მათი ეს ასე ვთქვათ სიმწვავე, მათი დამოკიდებულების სიმწვავე ამ საკითხისადმი. უბრალოდ ვეცდები, რომ რაღაცნაირად დავიცვა ეთიკური ჩარჩოები და არ გავცდე მათ. კარგი, პირველ რიგში რითიც უნდა დავიწყო, არის ალბათ ტერმინოლოგიური განმარტება, იმიტომ რომ თვითონ ტერმინი ქვიარი, როგორც ასეთი, არის ჯერ კიდევ ძალიან ისეთი ბუნდოვანებით მოცული ტერმინი. არც ის არის დასამალი, რომ არის ახალი ტერმინი და მეოცე საუკუნეშიც კი არ ამეხმარებდა ეს აქტუალურად. ერთადერთი, რაც უნდა ვთქვათ, არის, რომ თავდაპირველად ეს სიტყვა იყო შეურაცხყოფელი სიტყვა და მისი ეს აქტივიზმში აქტუალური გამოყენება მოდის სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ გეი აქტივიზმს, როგორც წესი, ახასიათებს ხოლმე ესეთი მძაფრი, არ ვიცი, რამდენად შეიძლება მას ანარქისტული დაერქვას, მაგრამ მძაფრი დაპირისპირება იმ ნორმატივებთან, რომლებიც შექმნილია სხვადასხვა ფუნდამენტური აზრების საფუძველზე. სანამ თვითონ ტერმინ ქვიარამდე მივალ, მანამ მინდა გადავხედოთ ჩვენ იმ, ასე ვთქვათ, ქრონოტოპოს იქნება დავარქვა ტაიმლაინი, თუ რა ვიცი, რაც ისტორიოგრაფიული პერსპექტივა, რომელშიც ჩამოყალიბდა ის სხვადასხვა სახის წმენაწარმოდგენები და მითები და სტერეოტიპები, რომელთაც ბევრი ჩვენგანი ხშირად ვაზროვნებთ ხოლმე 21 საუკუნეშიც კი. პირველ რიგში, რაც უნდა ვთქვათ, არის ის, რომ ჰომოსექსუალობა ხშირად გაიგება ხოლმე როგორც არაბუნებრივი მოვლენა. და აქ ჩდება ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომ რა გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ ეს მოვლენა არის არაბუნებრივი. პირველ რიგში, რაც უნდა აღნიშნოთ, ეს არის ის, რომ თუ ვინმეს მოყავს ბიოლოგიური არგუმენტი ან ეთოლოგიური არგუმენტი, განმარტებას გავაკეთებ, რომ ეთოლოგია მეცნიერება, რომელიც შეისწავლის ცხოველების ქცევას, მათი ეს არგუმენტები იმთავითვე ბათილდება იმით, რომ ცხოველთა შორის და ყველა სხვა არამხოლოდ ძუძუმწოვარ არსებებს შორის ჩვეულებრივ ხდება ჰომოსექსუალური აქტები და ეს არ არის მხოლოდ ადამიანების და წელში გამართული არსებების, ასე ვთქვათ, თვისები. რაც შეეხება მეორე თვალსაზრისით ბუნებრიობაზე მსჯელობას, აქ აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ იუდეო-ქრისტიანული ტრადიცია, რომელიც დომინირებდა ევროპაში საუკუნეების მანძილზე, აი ზუსტად დღეს და ორშაბათს აუხსენით ჩემ სტუდენტებს ერთ-ერთი სხვათაშორის პირველი ქვიარ ადამიანის და სიქს მოლკაის ფაილმა, მაგითომ გამახსენდა ჯონ სტიუარტ მილის თავისუფლების შესახებ ტექსტი. ჯონ სტიუარტ მილი მაგასაც სწორედ ამაზე საუბრობს, თუ როგორ იმსხვერპლა ამ დამოკიდებულებამ ძალიან ბევრი გენიალური აზრი და გენიალური ადამიანის ტვინი, ხო? იმიტომ რომ რაღაცები იყო იმ ეპოქაში, იმ ეპოქებში მიუღებელი. ეს არის ცოტა განმარტლებული მიდგომა, როდესაც ჯეროდათ, რომ ქრისტიანობა მიმსხვერპლა ბევრი ისეთი იდეა, რაც მეცნიერებას დაეხმარებოდა უფრო ადრე განვითარებული იყო, თუმცა მე როცა მიწევს ხოლმე ამაზე საუბარი, აუცილებლად ვამბობ იმასაც, რომ ამავე ქრისტიანობის დამსახურება ის, რომ დღეს გვაქვს სასამართლო სისტემა ან ადამიანის უფლებების საერთოდ კონცეფცია. თუმცა აუცილებლად, რომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ჰომოსექსუალური აქტის ბუნებრიობის შესახებ, ჩვენ ცალსახად ვლაპარაკობთ მასზე თეოლოგიური პერსპექტივიდან. ანუ ბუნებრივს და არაბუნებრივს ვეძახით იმას, თუ რა არის ცოდვა და რა არ არის ცოდვა. სწორედ ამიტომ, თუ ვინმეს გონია, რომ ქვიარ აქტივიზმი ან მანამდე
LGBT აქტივიზმი გულისხმობდა ეკლესიასთან ბრძოლას, ის ძალიან ცდება, იმიტომ რომ ინსტიტუციასთან, რომელიც 2000 წელია უკვე არსებობს, თუ მეტი მე მგონი, არავინ არ იბრძვის იმაზე, რომ მათ 400 წელს არ არის ცოდვა. კი, ეს არის ცოდვა, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მის საეკლესიო გაგება. ამიტომ პრაქტიკულად პავლე მოციქულის შემდეგ შუა საუკუნეების ევროპაში ჩამოყალიბდა იდეა, რომ ჰომოსექსუალური აქტი არის ცოდვა, ის არ არის ბუნებრივი, იმიტომ რომ არ ემსახურება რეპროდუქციას, ანუ გამრავლებას და შესაბამისად ის არის კრიმინალიზებული, ისჯება, ხო? სწორედ ამიტომ პრაქტიკულად თუ ანტიკურ საბერძნეთში და რომში ის იყო ჩვეულებრივი კულტურის ნაწილი და ამას სერიოზულად არავინ არ მსჯელობდა, შუა საუკუნეებიდან მოყოლებული იმართება საეკლესიო კრებები, სადაც ასე ვთქვათ, ამ კრებების მიზანი არის, მაგალითად შეგახსენეთ რუისურგნისის კრება საქართველოში, ამ კრებების მიზანი არის ის, რომ გამოავლინოს საეკლესიო წოდებული მამათმალობა, ისინი დასაჯოს და ასე შემდეგ. თუმცა ერთ რაღაცას ხაზი უნდა გაუსვათ, დღეს როგორც საქართველოს თანამედროვე სასულიერო პირები ამბობენ, რომ მამათმალობა არის მომაკვნებელი და უსაშინლესი ცოდვა, ესე არ იყო არასდროს, იმიტომ რომ პავლესთანაც კი ეს ცოდვა გაყვანილი არის ქურდობისა და მასტურბაციის რანგში და არა უმძიმეს ცოდვებში, როგორც არის მაგალითად არის კაცის ყვა და სულიწმინდის მობა და ასე შემდეგ. კარგი, ეხლა თეოლოგიურ პერსპექტივას თავი დავანებო. პრაქტიკულად საფრანგეთის რევოლუცია არის პირველი ნაბიჯი, როდესაც ადამიანის უფლებები, როგორც ასეთი, იბადება ეს კონცეფცია, როცა ადამიანი ხდება ადამიანები ხდებით კანონის წინაშე დაბადებით თანასწორნი და სწორედ საფრანგეთის რევოლუციას უკავშირდება ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზება, როგორც ასეთი. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ესე ცალსახად მარტივი მოვლენა, რომ არის დეკრიმინალიზება მოხდა და ყველაფერი კარგად არის, მაშინ და საფრანგეთს ბუნებრივია იყო რა თქმა უნდა ჰომოფობური ფონი და სწორედ ამ ფონმა შეუწყო ხელი იმას, რომ შემდეგში ნაპოლეონის მმართველობის დროს ისევ მოხდება რეკრიმინალიზება ჰომოსექსუალური აქტისა. ესეთ წვრილ დეტალებში რო არ წავიდე, პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპაში, როგორც ასეთი, ეს განმათავისუფლებელი ბრძოლა ამ თვალსაზრისით დაიწყო მხოლოდ მეოცე საუკუნის დასაწყისში, განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ბერლინში ეგრეთ წოდებული ბალები თუ მეჯლისები, არ ვიცი ფართულად როგორ იქნება, სადაც პირველად გამოჩნდნენ ასპარეზზე ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ შემდეგში უკვე, მაშინ რა თქმა უნდა დეკონსტრუქციას არსებობდა, მაგრამ შემდეგში უკვე გენდერის და გენდერულ როლების დეკონსტრუქციას. უხეშად და მარტივ ენაზე რო ვთქვა, ეს ნიშნავს იმას, რომ ვიღაცებმა თქვეს, რომ არავის აქვს უფლება დამიწესოს მე, თუ მაგალითად როგორ უნდა იცვამდეს კაცი, ან როგორ უნდა იცვამდეს ქალი, ან უნდა ეკეთოს თუ არა საყურე მამაკაც და ან არ უნდა ეკეთოს თუ არა. სწორედ ამ ეპოქას უკავშირდება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სუბკულტურის დაბადება და ამ სუბკულტურას ჰქვია ეგრეთ წოდებული დრეგ ქვინები. დრეგ ქვინები ესენი არიან, ძირთადად მამაკაცები არიან, რომლებიც არ არიან ტრანსგენდერები, ისინი შეიძლება იყვნენ ჰეტეროსექსუალი მამაკაცებიც, მაგრამ მათ იმდენად დიდი პროტესტის გრძნობა აქვთ იმასთან მიმართებაში, რომ მათ ვიღაცები უდგენენ წესებს, თუ როგორ უნდა ჩაიცვან, ვინ უნდა უყვარდეთ, როგორი ცხოვრებით უნდა იცხოვრონ, რომ ისინი ცდილობენ პერფორმანსით და პერფორმანსის სახით და გამოყენებით დასცინონ იმ გენდერულ, ასე ვთქვათ, ატრიბუტიკას, რომელსაც ჩვენ საზოგადოება როგორც წესი დღესაც კი გვაძლევს, ხომ? სწორედ ამიტომ თქვენ თუ არ ვიცი ხა, მე მგონი აზრი არ აქვს, ინტერნეტ შემოძებნო და განახო, თქვენ თუ დაასერჩოთ მაგასეთ Google-ში ან YouTube-ზე ნახავთ დრეგ ქვინების პერფორმანსებს, ნახავთ, რომ ესენი არიან მამაკაცები, რომლებიც არ გამოირჩევიან ასე კონვენციური სილამაზით, ძირითადად არიან ჭარბი წონის მქონენი, მაგრამ იცვამენ ქალებივით, იკეთებენ მაკიას და ლაპარაკობენ მაგაზოგიერთ ლაპარაკ მაგათ ბოხიხმით, რომ აჩვენონ, რომ ისინი ქალობას კი არ ცდილობენ, არამედ ისინი ცდილობენ, რომ დასცინონ იმას, რომ ვიღაცებისთვის ქალობა და მამაკაცობა ესეთ ერთმანეთისგან განსხვავებული რაღაც არის. ეს შედარება, ან ეს მაგალით მე შემთხვევით არ მომიყვანია, იმიტომ რომ სწორედ დრეგ ქვინები იყვნენ ისინი და ტრანსგენდერი ადამიანები იყვნენ ისინი, ვინც დასავლურ კულტურაში დაიწყეს პრაქტიკულად ეს განმათავისუფლებელი ბრძოლა და ეს უკავშირდება 60-იან წლების ლოს-ანჯელესის ერთ-ერთ კაფეში, როდესაც
ტრანსგენდერ ადამიანებს და ტრეკინებს განუცხადეს მომსახურებაზე უარი და ამ ასე ვთქვათ ერთ-ერთ პირველ манифестациас, რომელიც გამართა машин Лос-Анджелес ქუჩებში, ეწოდა Screaming Queens. ქართულად Screaming Queens იქნება ალბათ ყვირალა დედოფალი, ხო, არის. ამას მოყვა შემდეგში უკვე 1979 წელს ის ყველაზე მნიშვნელოვანი და გარდამტეხი მოვლენა, რომელიც მოხდა ნიუ-იორკში, ეს იყო სტოუნვოლის აჯანყება, როდესაც ერთ-ერთი მცირე ზომის ბარი, სადაც იკრიბებოდნენ ხოლმე დრეგ ქუინები და ჰომოსექსუალი მამაკაცები, გახდა ასე ვთქვათ დარბია პოლიცია. დარბევის მიზეზი იყო იდეაში ალკოჰოლის მოხმარება, თუმცა ამან გამოიწვია შავკანიანი დრეგ ქუინების აჯანყება, პირველი ტალღა სწორედ მათგან წამოვიდა და ეს ალბათ სიმბოლურიც კი, იმიტომ რომ მაგალითად საფრანგეთის რევოლუცია როცა მოხდა, ყველაზე ან პირველი აჯანყების ტალღა იყო მეთევზე ქალები, ვისგან ყველაზე ნაკლებად ელოდნენ, ხო? პრაქტიკულად ჯეიმს ბოლდვინის ამერიკელი დიდი მწერლის სიტყვები რომ მოუშველიო, ჯეიმს ბოლდვინი ერთ-ერთი ინტერვიუში შეგიძლიათ ნახოთ კიდეც YouTube-ზე ამბობს, რომ მეო ფაქტიურად ბონუსკულად მაქვს ისო, რომ ერთდროულად ჰომოსექსუალიც ვარ და შავკანიანიც ვარ, ორმაგი სტიგმის მსხვერპლი იყო. შავკანიანი დრეკვინები ეს იყვნენ საზოგადოების შეიძლება ითქვას ყველაზე დაბალი ფენა, რომელთა აჯანყებამაც პრაქტიკულად გამოიწვია ყველაზე დიდი მარში მსოფლიო ისტორიაში, საპროტესტო მარში, თორე ხა მის რა ქვია სან-პაულოს გეი აღლუმი, 2 მილიონი კაცი გამოდის გეი აღლუმზე. აქ ლაპარაკი არის საპროტესტო მარშზე, რომელმაც პირველად ასე ვთქვა დასვა საკითხი ისე, რომ რაღაცები უნდა შეიცვალოს. სწორედ ამის შემდეგ დაიწყო მსჯელობა ამერიკის ფსიქიატრთა ასოციაციამ, ამის შემდეგ დაიწყო მსჯელობა ავსტრალიის ფსიქიატრთა ასოციაციამ, ასევე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ და სწორედ ამის შემდეგ დაასხდნენ ვიღაცეები, ვისაც ჩვენ ვენდობით ხოლმე სხვათაშორის, როცა გვეუბნებიან რომ ასპირინ უნდა დავიღოთ, როცა გაციებულები ვართ, დაასხდნენ ეს ადამიანები და თქვენ რომ იცით რა, უკაცრავად, მაგრამ ჰომოსექსუალობა არ არის დაავადება, იმიტომ რომ ის რაც ადამიანის წელში გამართვის დღიდან ახასიათებს მას და არ კლავს, ის დაავადება ვერ იქნება, ხო, ძალიან მარტივი ლოგიკა. ამიტომ ხშირად არის ხოლმე ამასთანაც თქონდა ეს შემთხვევა, რომ ვიღაცეები ამბობენ ხოლმე, რომ ეს არის ჰომოსექსუალობა, არ არის თანდაყოლილი მოვლენა, ეს არის შეძენილი, ეს არის მოდა საყოლა და ასე შემდეგ. მე ესეთ ხალხთან დისკუსიაში არ შევდივარ, იმიტომ რომ ესეთ ხალხმა წავიდეს და ედავს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას. ყველაფერს თავი დავანებოთ, იმდენ კომპეტენციაც არ მაქვს, სავარაუდოდ სამხლად სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, ხო? ამიტომ ეხა ამ საკითხებზე დიდად დროს არ დავკარგა. უბრალოდ ფაქტია, რომ ამ მასშტაბურმა გამოსვლებმა gay თემი როგორც ასეთი მოაქცია მსოფლიო ყურადღების ცენტრში. ამას პარალელურ რეჟიმში მოყვა ევროპაში იგივე ასე ვთქვათ თემის მხრიდან გამოსვლები. აღსანიშნავია მაგალითად გიჰო კენკემი, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მოაზროვნე, რომელიც ითვლება ქუიარ თეორიის ერთ-ერთ ფუძემდებლად, რომელსაც ასე ვთქვათ, რომელიც აქტიურ მონაწილეობას იღებდა იმაში, რომ მოეწოდებინა ხალხი coming out-ისკენ და ეთქვა, რომ ეს არ არის სიცხული და უნდა გამოხვიდეთ და ხმამაღლა თქვა თქვენ იდენტობის შესახებ. შეიძლება ნანახი ჰქონდეთ ფილმი თორსტებ შომპენი თამაშობს სახლებს აღარ მაქვს რა ქვია, ჰარვი მილკის შესახებ. ჰარვი მილკი იყო ერთ-ერთი ღია გეი პოლიტიკოსი, რომელიც ემსხვერპლა თავის იდეებს ამწუხაროდ და პრაქტიკულად აი ამ 79 წლის ტოვნოლის აჯანყების შემდეგ დაიწყო აქტიური ბრძოლა საკუთარი თვითდამკვიდრებისათვის დასავლურ ცივილიზაციაში. რა ხდება ახლა ამ დროს საქართველოში? ამ დროს საქართველოში ხდება ის, რომ ჩვენ ვართ საბჭოთა სახელმწიფო და მთელ საბჭოთა კავშირში ჰომოსექსუალობა არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, იარაღი ეგრეთ წოდებული კაგების ხელში. იმიტომ რომ საქართველოში საბჭოთა კავშირში ისევე როგორც დღესდღეობით მაგალითად ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში და ისლამურ სახელმწიფოებში ადამიანებისთვის პრაქტიკულად სიცოცხლის დასრულების ტოლფასია იმის თქმა, რომ მათზე ვინმემ გაიგოს, რომ ისინი ჰომოსექსუალურ პრაქტიკაში არიან ჩაბმულები და საკუთარი სქესი წარმოადგენენ ადამიანებთან და ქცეს.
სწორედ ამიტომ დღემდე ცნობილია, რომ საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ქვეყნებში, ან მხოლოდ საქართველოში, როგორ აშანტაჟებდნენ ადამიანებს სწორედ ამ ასე ვთქვათ მოტივით, რომ მათზე იტყოდნენ ჰომოსექსუალები და ასე შემდეგ. საქართველოში 2001 წლამდე იყო კრიმინალიზებული ჰომოსექსუალობა, თუმცა ეს რა თქმა უნდა მკვდარი მუხლი და არავინ არ გასამართლებულა ამ მუხლით, თუმცა ბუნებრივია ეგრეთ წოდებული კაგები და სხვა მსგავსი ინსტიტუციები ამას აქტიურად იყენებდნენ და აშანტაჟებდნენ ხალხს, თუ საჭიროება მოითხოვდა და ამ მუხლს ამოქმედებდნენ. 2001 წლის შემდეგ ჩვენ როცა ესე დეკლარირებულად ვთქვით, რომ გვინდა დასავლურ სამყაროში ინტეგრაცია, ვართ ქართველები მაშინ სადაც მე ვართ ევროპელები და ასე შემდეგ, პრაქტიკულად ჩვენთან გაჩნდა იმის საჭიროება, რომ რაღაცნაირად უნდა სახელმწიფოს დაეწყო ზრუნვა სხვადასხვა უმცირესობებზე, როგორც სექსუალურზე, ასევე ეთნიკურზე, ასევე რელიგიურზე და სხვებზე და სხვებზე, ხო? თუმცა აღსანიშნავი არის ის ფაქტი, რომ საქართველოში 2006 წლამდე ეს აქტივიზმი არ დაწყებულა. სანამ ეხა ცოტა ხნით მოვწყდები ამას და ისევ დავბრუნდები წარსულში, აღსანიშნავი არის ის, რომ ძალიან დიდი გავლენა გეი თემის, უფრო გეი თემის, ლესბი თემის ჯერჯერობით არ ვეხები, ფორმირებაზე გავლენა იქონია შიცის კრიზისმა, რომელიც 80-იან წლებში დაიწყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და შემდეგში უკვე დანარჩენ დასავლურ სამყაროსაც ასე ვთქვათ გადაწდა და სწორედ ამ პერიოდში გაჩნდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი, რომელსაც ჩვენ დღემდე ვიყენებთ როგორც მედიცინაში, ასევე აქტივიზმში და სხვა სოციალურ მეცნიერებებში. ეს ტერმინი არის ეგრეთ წოდებული MSM. MSM ნიშნავს ქართულ ენაზე მამაკაცი, რომელსაც სექსი აქვს სხვა მამაკაცთან. რატომ გაჩნდა ამის საჭიროება და რა განსხვავება მაგალითად, ან რა შეგვიძლია ამ ტერმინის მოგონება. საქმე იმაში გაახლავთ, რომ 80-იან წლებში, როდესაც დაიწყო შიცის კრიზისი და მოგეხსენებათ, მაშინ ამერიკის პრეზიდენტი იყო რონალდ რეიგანი. რონალდ რეიგანი გამოირჩევა თავისი ბევრი პოლიტიკური შეცდომით და მათ შორის ერთ-ერთი მის შეცდომა იყო ის, როდესაც ჟურნალისტებმა კითხეს, რომ თქვენი შვილი, რომ გაიგოთ, რომ თქვენი შვილის კლასელს აქვს შიციო, როგორ მოიქცევით, და რეიგანმა თქვა, რომ სხვები არც მარ მე გადავიყვანდი ჩემ შულს სხვა სკოლაშიო. სანამ გაიგოდა, რომ შიცი არ იყო მხოლოდ და მხოლოდ ჰომოსექსუალების დაავადება და ბავშვებსაც ემართებოდათ ჰემოფილი დაავადებულ ბავშვებს მაგალითად, ან ემართებოდათ ჰეტეროსექსუალ ადამიანებს და დღეს მაგალითად საქართველოს შიცის ცენტრის მონაცემებით ვიცით, რომ ჰეტეროსექსუალი ადამიანები უფრო მეტი არიან ინფიცირებული ვიდრე ჰომოსექსუალები, მანამ შიცი ითვლებოდა, რომ ეს იყო ღმერთისგან მოვლენილი სასჯელი ჰომოსექსუალებისთვის და ისინი პრაქტიკულად ისჯებოდნენ იმ ცოდვის გამო, რომელსაც ყოველდღიურ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, აქტიურად მიჰყოფდნენ ხელს. ამან გამოიწვია ის, რომ საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენა თვითონ თემს, მაგრამ ამავდროულად გამოიწვია ისიც, რომ ასპარეზზე გამოჩნდნენ ისეთი ადამიანები, როგორც ხო მაგალითად ლარი კრემერი, ესეთი ცნობილი აქტივისტი, რომელიც დღემდე ცოცხალია. თუ გინახავთ ვინმეს ფილმი ან წიგნი წაიკითხავთ Normal Heart, არის სწორედ ლარი კრემერის დაწერილი თავის ახალგაზრდობის შესახებ და გამოირჩევა ის თავის რადიკალური იდეებით, რომელსაც მე პირადად არ ვეფხრობი დიდად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ დროისთვის იყო საკმაოდ საინტერესო ფიგურა, იმიტომ რომ ამ კაცმა პრაქტიკულად ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა აიძულა, რომ ფული ჩაედოთ შიცის კვლევაში და აიძულა, რომ ეღიარებინა შიცი როგორც პრობლემა. მისია ეს მოღვაწეობა გარდაიქმნა პრაქტიკულად არასამთავრობო ამბავში და ჩამოყალიბდა ორგანიზაცია ACT-UP, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის ერთ-ერთი პირველი გეი უფლებების დამცველი ორგანიზაცია. ამიტომ იმას თუ გონია, რომ ეს ორგანიზაცია საქართველოს მოგონილია და საქართველოსთვის შეიქმნა, ცდებიან ეს ადამიანები, იყო ამის საჭიროება მაშინ დასავლურ ცივილიზაციაშიც და დასავლურ სახელმწიფოებში. და სწორედ ასე ვთქვათ, აქტაპის მოღვაწეობას უკავშირდება ძალიან ბევრი მართალი აგრესიული ქმედებებით გამოირჩეოდნენ და უფრო ანარქისტული მართველობის სტილი ჰქონდათ, მაგალითად ორგანიზაციის დირექტორი არ ყავდა და
მაქსიმალურ დემოკრატიას აწუხებდნენ. მაგრამ მათ მოღვაწეობას უკავშირდება ის, რომ დღეს მაგალითად გვაქვს აი ინფექციის და შიცის მკურნალობა, როგორც ასეთი და მათი მოღვაწეობის დამსახურება ის, რომ დღეს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში ვცხედვართ კომიტეტის წევრები და ვრჩელობთ იმაზე, თუ როგორ უნდა დავგეგმოთ საქართველოს ჯანდაცვის სტრატეგია ისე, რომ ადამიანები არ დაზიანდნენ და მათ უფასოდ მიიღონ მკურნალობა. აი, ამით იმის თქმა მინდა უბრალოდ, რომ ეს ხალხი არ იბრძოდა რაღაცა ერთი და ორი ადამიანისთვის, მათი ბრძოლა რეალურად იყო, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი შედეგის მომცემი. ამ პერიოდში შეიქმნა, როგორც აღნიშნე, უკვე ტერმინი MSM. ეს იყო ტერმინი, რომელიც პრაქტიკულად გამოიგონეს იმ ადამიანებმა, ვისაც ვინც ხორენ შობლები ჰეტეროსექსუალური ცხოვრები, ყავდა ცოლები, შვილები, თუმცა საღამოობით ხანდახან უნდებოდათ რომ გაეღოთ რომელიმე ნელ პარკში და დაკავებულიყვნენ სექსუალური ურთიერთობით თავისთვის სქესი წარმოადგენელ ადამიანებს. ეს ადამიანები ძალიან ხშირად არის ხომ ისე როგორც ტერმინ ქუიარზე MSM-ზე ძალიან ხშირად არის ხომ პრობლემა განმარტების და მე მიშველი ყოველთვის ერთ-ერთ ამერიკელ დრამატურგ ტონი კუშნერს მისი ასე ვთქვათ პიესა, რომლის ასე ვთქვათ კინოფილმათაც გადაიღეს ანგელოზები ამერიკაში, იქ ამბობს ერთ-ერთი პერსონაჟი ძალიან მაგარ განმარტებას აკეთებს. მას ხავს პერსონაჟი, რომელიც არის რონალდ რეიგანთან დაახლოებული პიროვნება და როცა მას ექიმი ეუბნება, რომ მას სჭირს შიცი და მან ეს დაავადება, მას ეს დაავადება დაემართა არა საკუთარ მეუღლესთან ურთიერთობით, არამედ მისივე სქესის წარმომადგენელ სექს მუშაკთან ურთიერთობისას, ის პასუხობს ძალიან საინტერესო ფრაზით, რომ მე არ ვარ ჰომოსექსუალი, ჰომოსექსუალები არიან ის ადამიანები, ვინც 10 წლის მანძილზე დგანან მის რაღა ნიუ-იორკის მერიის წინ და ითხოვენ ანტიდისკრიმინაციური კანონის მიღებას. მე ვარ პოლიტიკოსი, რომელსაც შეუძლია აკრიფოს 10 ნომერი და პირდაპირ მოხდეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ცოლთან. ანუ პრაქტიკულად ეს ტერმინი MSM-ი იქცა ქცევის მახასიათებლად და არა იდენტობის. ანუ თუ ჰომოსექსუალი მამაკაცი იდენტობით არის გეი მაგალითად, ხო, და ახასიათებს თავისი ატრიბუტიკა, რომელიც მას მიაგერა საზოგადოება, MSM-ი არის ჩვეულებრივი, არ ვიცი, რაღაცა ტრადიციული ქრისტიანული გაგებით ნორმატიული მამაკაცი, რომელიც უბრალოდ ხანდახან გზას უყვებს ხოლმე. ეხა პრობლემა აქ არის ის, რომ სამედიცინო თვალსაზრისით ეს ხალხი ქმნის პრობლემას უბრალოდ. იმიტომ რომ ადამიანი რომელსაც აქვს გამიგაუთ გაკეთებული, რომელიც ღიად ამბობს, რომ ის არის გეი, არ მალავს, რომ ყავს ბოიფრენდი და ასე შემდეგ, ის რისკ ჯგუფს არ წარმოადგენს და ის ასე ვთქვათ არ ხდება თავშესახლელი ის, რომ ასწავლო როგორ უნდა კონდეს დაცული სექსი. განსხვავებით MSM ჯგუფისგან, რომლებიც რაც შეიძლება მალულად აკეთებენ ამას, ხშირად იცვლიან პარტნიორებს, რომ მათზე არავინ არაფერი გაიგოს და ასე შემდეგ. მერე როგორც წესი, ეს ადამიანები იქცევიან ხოლმე სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, მსხვერპლად, სწორედ აი სამედიცინო კუთხით. შესაბამისად, დღეს როცა ლაპარაკი არის იმის შესახებ, რომ საქართველოში რა მდგომარეობა გვაქვს აქტივიზმის კუთხით, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მძიმე მდგომარეობა არის იმ ადამიანებისთვის, ვინც მალავენ საკუთარ იდენტობას, ვინც იმალებიან, მაგალითად, მოყავთ ცოლები, მე აღმოჩნდება, რომ სინამდვილეში ცოლები არ უყვართ, ანგრევენ ოჯახებს და უარეს აკეთებენ, ვიდრე იმ ადამიანების თვალსაზრისით, ვინც საკუთარ იდენტობას არ მალავს და იბრძვის თავისი უფლებებისთვის. ეხლა ამ ასე ვთქვათ შედარებას მიუბრუნდებით დასავლური სამყაროს და საბჭოთა კავშირის, ნახავთ რომ საბჭოთა კავშირი ისევე როგორც ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, აი ეს MSM ქცევის ასე ვთქვათ ინტეგრაცია საკუთარ კულტურაში ძალიან მარტივად მოახერხა. მოახერხა იმ თვალსაზრისით, რომ ყველა თუ გახსოვთ მაგალითად 2009 წელს, როცა საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ გადაწყვიტა, რომ იეჰოვას მოწმეები აღარ იყვნენ მისი მტრები და ახალი მტრის მოძებნა მოუწია, 2009 წელს მოიგონეს ესეთი ამბავი, რომ ბათუმში უნდა ჩატარებულიყო გეი აღლუმი. ეს ხო რა თქმა უნდა მოგონილი ამბავი, გეი აღლუმს ვერ ჩატარებს საქართველოში დღესაც კი, რომ ძალიან ცუდ გინდოდეს და სულ მილიონი გეტოს ჯიბეში, იმიტომ რომ არ ვიცი, რო დავთვალოთ, შეიძლება 30 ადამიანი ძლივს იპოვო, ვისაც coming out აქვს გაკეთებული, ნათქვამი აქვს, რომ გეი. 2009 წელს როცა ატყდა ეს ამბავი, რომ უნდა ჩატარებულიყო გეი აღლუმი და იქ მთელი აქციები გამართა და პრაქტიკულად არ არსებობდა ერთთან დაიწყო საზოგადოება ბრძოლა,
მაშინაც ერთი ასე თქვა სიმბოლური ფრაზა ითქვა, რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს ხალხი არსებობს და სხვათა შორის YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ ეს კადრები, ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობს, რომ თითოეულ შეიძლება ჩვენ გვყავდეს სახლში, მაგრამ არაფერს კი არ ვამბობ, ხო? ანუ რეალურად ქართულმა საზოგადოებამ გააგრძელა ის ტრადიცია, რაც დაი ტრადიცია, ის დამოკიდებულება, რაც დაიწყო საბჭოთა კავშირში და რაც ახასიათებს მაგალითად ისლამურ სახელმწიფოებს და ეს რელიგიურ სახელმწიფოებს, რომ ყველა მიცის, რომ ეს ხდება, ყველა მიცის, რომ საზოგადოებაში რაღაცა ნაწილი ყოველთვის იყო და იქ არის და იქნება, როგორც არ უნდა ებრძოლო ჰომოსექსუალური აქტით დაკავებული, მთავარი ამაზე არავინ ხმა არ მოიღოს და ამის შესახებ არავინ არ ელაპარაკოს. სწორედ ამიტომ მაგალითად აი ბარაკ ობამას პოლიტიკას თუ გადავხედოთ, მისი ასე ვთქვათ ერთ-ერთი ბრძოლის ფრონტი იყო ის, რომ აი ეს don't ask don't tell policy რაღაცნაირად შეცვლილიყო, იმიტომ რომ არ იყო ეს ჯანსაღი და ნორმალური, ხო? განსაკუთრებით ამერიკულ არმიაში, სადაც მე ერთიანად ის მოხდა რა ქვია, coming out-ის თელი ტალღა წამოვიდა და ძალიან კარგად შეხვდა სხვათა შორის ამერიკული ჯარი ამ ამბავს. არ ეხა რომ მიუბრუნდე ისევ 80-იან წლებს, ისევ 80-იან წლებს, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ საბჭოთა და ტონი კუშნერი ვახსენე წერან, მასთან ცოტა ამაზე ალაპარაკე, რა მოხდება მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაინგრევა, ნუ მაშინ ჯერ კიდე იუგოსლავიაზე ალაპარაკე და ესეთ ქვეყნებს რა დაემართება და ესეთ ქვეყნებს დაგვემართა ის, რომ ჩვენ გავიხდა სამწუხაროდ ხვების მიერ სასწავლებელი, თუ რას ნიშნავს ადამიანის უფლებები. სწორედ ამიტომ დღეს რო არსებობს ეს განწყობები, რომ აი ევროპა მოდის და მათ მოაქვთ ეს ჰომოსექსუალობა და ქართველი გეები არ არსებობენ, ეს განწყობები გაჩნდა სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ საბჭოთა კავშირის შემდეგ ქართულმა სამოქალაქო საზოგადოებამ ვერ შეძლო თვითორგანიზება, ანუ თვითონ კი არ ადგა და კი არ დაიწყო საკუთარი უფლებების ბრძოლა. არამედ მას დასჭირდა მთელი ტრენინგების ჩატარება იმისთვის, რომ როგორ უნდა შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაცია, მე ამ არასამთავრობო ორგანიზაციას როგორ უნდა დაეცა საგრანტო განაცხადი, მოედო ეს გრანტი და მე ამ გრანტით რაღაცნაირად 30 კაცი გადაეტრენინგებინა, ხო? ამიტომ სამწუხაროდ საქართველოში თვითონ არ სამოქალაქო საზოგადოების თვითორგანიზების პრაქტიკის მაგივრად გავრცელდა ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების და მესამე სექტორის პრაქტიკა, რაც საბოლოო ჯამში რაღაც მომენტებში მიიღო მახინჯის სახე, იმიტომ რომ ვიღაც ქალებს, რომლებიც ან კაცებს, რომლებიც ვერ შეულობენ სამსახურს და იცოდნენ ინგლისური, გადაწყვიტეს და აწერდნენ პროექტებს, შექმნენ არასამთავრობო ორგანიზაციებს და სადაც რომელაც ოფაში დაარიგებდნენ პრეზერვატივებს. ეს არ არის აქტივიზმი, ეს არ არის სამოქალაქო აქტივობა და მე თუ მკითხავთ თვითორგანიზებული სამოქალაქო აქტივობა საქართველოს უახლოეს წარსულში ერთი მახსენდება ალბათ 9 აპრილი და მეორე ვარდების შეუცე, მესამე ალბათ ციხის კადრები, როცა ხალხი იმდენად გაღიზიანდა, რომ ადგა და ქუჩაში თვითონ გამოვიდა და არავის არ მოუწია ამისი დაორგანიზება. ეს არის ალბათ ის სამი შემთხვევა, როცა ვერავინ ვერ იტყვის, რომ რომელიმე ჯორჯ სოროსმა ან ვიღაცამ გვარდებს შეუცეს, მაინც ძახიან ხოლმე, მაგრამ რომ ვიღაცა ჯორჯ სოროსმა ან ვიღაცა პეტრემან პავლემ დააფინანსა 30 კაცი და გამოვიდნენ და პროვოკაცია მოაწყვეს და ასე შემდეგ. რაღაც ხშირად ამბობენ 17 მაისის შესახებ. ეხლა ამ სიტუაციაში სანამ ჩვენ გამოფხიზდით და 2006 წელს პრაქტიკულად დავიწყეთ საქართველოში გეი აქტივიზმი ასევე NGO-ს სახით და შეიქმნა ფონდი ინკლუზივი, ამასობაში მსოფლიო გადახარშა რაღაცეები და თვითონ თემის შიგნით დადგა საკითხი შემდეგნაირად, რომ აქამდე ვისაც ეძახდნენ მაგალითად გეებს, მათ თქვეს, რომ ჩვენ ყველა ერთნაირები არ ვართ, ჩვენ განსხვავდებით ერთმანეთისგან და აუცილებლად ის, რომ მე მომწონდეს ლედი გაგა ან მადონა, ვიღაც არ ნიშნავს იმას, რომ მე ვარ გეი, ხო? სწორედ ამიტომ და დადგა იმ საჭიროება, რომ აკადემიურ სივრცეებში დაგვეთქვა მსჯელობა იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს გენდერული ბინარიზმი. ახლა მარტივად თქვა და დავდე პირობა, რომ არ წავამეთქი ამ ფილოსოფიებში და რაღაცა მანიპულაციებში. მარტივად რომ თქვა, დადგა საჭიროება იმისა, ჩვენ გვემსჯელა იმის შესახებ, თუ რამდენად აუცილებელია, რომ ადამიანის შესახებ წარმოდგენა გაიყოს ორ პოლუსად, რომ ის არის ან აუცილებლად ქალი, ან აუცილებლად მამაკაცი. და თქვათ, რომ ქალი უნდა იყოს ესეთი, მამაკაცი უნდა იყოს ესეთი. ამ აკადემიურ სივრცეებში ამ დებატმა მიიღო იმდენად სერიოზული სახე და წინა პლანზე
იმაზე აღარაფერს აღარ ვფიქრობ, ამას ფსიქოანალიზმა შეუწყო თავისუფლი ხელი, ამას შეუწყო ხელი, მაგრამ რიგ უნივერსიტეტებში მეგონი უკვე ჩვენთანაც არსებობს, თესეულში ვიცი რა და ჩვენთან არ ვიცი ლიონში გვაქვს თუ არა გენდერის კვლევები ესეთი მიმართულება. რეალურად უნივერსიტეტებში აკადემიურ დონეზე დაიწყო სამეცნიერო მუშაობა ამ ყველაფრის შესახებ. და მაგალითთვის თუ ავიღებთ ჯუდით ბატლერს, ძალიან ცნობილ ესეთ ამერიკელ ფემინისტ და ქუიერ თეორეტიკოს, გი ჰოგენჰემ ვახსენე მანამდე, რომელიც უფრო მისი წინამორბედია პრაქტიკულად მისგან წამოვიდა ეს იდეებიც. გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ რაღაცა ქოლგა ტერმინი, რომელიც თავისთავში მოიცავდა ყველა იმ ადამიანს, ვინც არაკმაყოფილებს იმ ნორმატიულ, ასე ვთქვათ, ატრიბუტიკას თუ რაღაც საზოგადოების მიერ დაწესებულ ნორმებს, რომლებიც ამბობს, რომ ქალი უნდა იყოს ესეთი, მამაკაც უნდა იყოს ესეთი და ასე შემდეგ. ამიტომ ტერმინი ქვიარი, როცა ვახსენებთ, რომ სანამ ჩვენ LGBT უფლებებს ვიბრძვით საქართველოში, ამასობაში სოფლიო ამ ტერმინზე გადაბარგდა უკვე. ტერმინი ქვიარი თავისთავში არ გულისხმობს მაინც და მაინც მამაკაც, რომელსაც სექსი აქვს მამაკაცთან, ხო? ტერმინი ქვიარი თავისთავში გულისხმობს ყველა იმ ადამიანს, ვინც არ ექვემდებარება იმ ნორმებს და ნორმატივებს, რომლებიც დაწესებულია ჰეტერონორმატიული საზოგადოების მიერ. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ქვიარ ადამიანი შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც მხარს უჭერს და არის გეი უფლებების მხარდამჭერი და ის უბრალოდ ვერ თავსდება, ასე ვთქვათ, იმ ნორმატიულ სტრუქტურებში, რომელიც უნდა თავსდებოდეს პატრიარქალური საზოგადოების მიერ. კიდევ უფრო თუ გავამარტივებთ, ტერმინ ქვიარს ადამიანი დაყავს გემოვნების დონეზე, თუ გამარტავთ ამასაც ხალხურად და უხეშად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამიანს შეიძლება სექსუალური კავშირი ჰქონდეს ყველასთან, ვინც მოსწონს, და ეს არ რეგულირდება იმით, ეს ვიღაც არის ქალი კაცი თუ ქალი თუ კაცი, ზოოფილი არ შედის ქვიარში. ეგ ცალკე ის არის დარგია, მაგაზე მე ფსიქიკური ჯანდაცვის სპეციალისტებთან შეგვიძლია ვილაპარაკოს. შესაბამისად, თანამედროვე აქტივიზმი მთლიანად გადაბარგდა პრაქტიკულად აი ამ ქვიარ აქტივიზმზე და ითქვა, რომ ჩვენ აღარ გვჭირდება ეს ლეიბლინგი, ქართულად იქნება იერლიყის მიკრობა, ანუ ადამიანს ჩვენ არ უნდა მივაკრათ მაინც და მაინც იერლიყი, რომ იცი, აი შენ ხარ ლურჯი ფერის და ხარ აუცილებლად ლესბოსელი, ან შენ ხარ ვარდისფერი ფერის და აუცილებლად ხარ ჰომოსექსუალი მამაკაცი თუ გეი. პრაქტიკულად ტერმინი ქვიარი მის ქვეშ მოაზრებულ ადამიანებს აძლევს აბსოლუტურ თავისუფლებას და აი წერან ჯონ სტიუარტ მილი ვახშემთხვევით არ მიხსენებია, ჯონ სტიუარტ მილი იყო ადამიანი, ვინც მხარს უჭერდა აქტიურად გამოხატვის თავისუფლებას, ხო? და ითვლება, რომ თვითონ იყო ერთ-ერთი პირველი ფემინური მამაკაცი და ამის გამო ხშირად ჰქონდა ხოლმე პრობლემა თავის პერიოდში, იმ პერიოდში, როცა მას უწევდა მოღვაწეობა. შესაბამისად, სანამ საქართველოს ჩვენ 2006 წელს დაიწყეთ აქტიური ბრძოლა გეი უფლებებისათვის, მსოფლიოში უკვე მიდიოდა დანარჩენ სამყაროში უკვე მიდიოდა მსჯელობა იმის შესახებ, რომ აი ეს ტერმინმა ქვიარმა უნდა გაერთიანოს თავისთავში ეს განსხვავებული ადამიანები. ამ შემთხვევაშიც ამ ტერმინის გამოყენება ძალიან სიმბოლურია, იმიტომ რომ ამ მოძრაობებმა შეინარჩუნეს საკუთარი აი ეს პროტესტანტული სული იმ თვალსაზრისით, რომ ქვიარი ქართულ ენაზე რო თარგმნოთ არის უცნაური, მაგრამ ქვიარი ინგლისურად შეურაცხყოფელი სიტყვა. ან როგორც ჩვენ ჭყალებს ჩავსვა ხმარობ შეურაცხყოფელ სიტყვად პიდარას, ესე ხმარობდნენ ინგლისურ ენაში ქვიარს. და სწორედ ეს სიტყვა გადაწყვიტეს აქტივისტებმა, რომ აეღოთ, იმიტომ რომ თქვენ რომ მათ არ ცხვენიათ, რაც არ უნდა დაუძახონ მათ, მათ იამაყებათ საკუთარი იდენტობა და ამდენად აი ამ ტერმინში შენარჩუნდა ეს მებრძოლი სული, რომელიც ახასიათებდა ამ მოძრაობებს. ხო, ამასობაში საქართველოში ახლა რომ მოგიყვეთ, დაამარტივად რა ხდებოდა, 2006 წლიდან 2009 წლამდე იყო ძალიან ცივი გარემო, არაფერს მომბობ მანამდე კიდე, იმიტომ რომ მაგალითად 90-იან წლებში სანამ საქართველოში ნაშია თბილისის ქუჩებში ხედრიონი დარბოდა და ერთი ამბავი ყატეხილი იმაში რა ქვია მიწისქვეშეთში ზამბერ გეი პარტი მართებოდა და ასე შემდეგ. 2006-დან 2009 წლამდე ფუნქციონირებდა ფონდი ინკლუზივი, ესეთი ორგანიზაცია, რომელიც არ იყო ფორმა ან კლასიკური გაგებით NGO, უფრო იყო კულტურული ცენტრი, სადაც ადამიანები იკრიბებოდნენ
და მათი შეკრების მიზანი სულაც არ იყო ის, რომ ემსჯელათ მაგალითად არ ვიცი პარლამენტისთვის რაღაცა რეკომენდაციის შემუშავებაზე, რომ რაღაცა ანდისკრიმინაციური კანონი გაეტანათ, ან გეიქორწინება დაეკანონებინათ, ან რაღაც. ამ კულტურული ცენტრის მიზანი იყო სოციალიზება, ერთმანეთის გაცნობა და ასე ვთქვათ თემის ფორმირება, რომ ისინი ვარსებობთ, მეცნაურებს სხვა წელს, 17 წელს ვიყავი მაშინ. ამას მოყვა ის, რომ 2009 წელს, როდესაც სახელმწიფომ გადაწყვიტა ორგანიზაციის დირექტორი და დამფუძნებელი დაეჭირა, ამან გამოიწვია ის, რომ ორგანიზაცია პრაქტიკულად ჩამოიშალა და წინა პლანზე წამოვიდნენ სხვა ორგანიზაციები, ორი ძირითადი ორგანიზაცია, ერთი ეს იყო ქალთა ინიციატივების ფონდი, რომელიც მანამდეც არსებობდა, რა თქმა უნდა, და უფრო ფემინისტური კუთხით მუშაობენ, ისინი დღემდე საკმაოდ ძლიერი ორგანიზაცია და ქალებზე მუშაობენ, ასევე ტრანსგენდერ ქალებზე. და მეორე მხრივ წამოვიდა ორგანიზაცია, რომლის სახელი ალბათ ბევრთანაც გაუგონია, იმიტომ რომ ძირითადად დაკავშირებულია ხოლმე სკანდალთან და უბედურებასთან. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია იდენტო. ეს ორი ორგანიზაცია პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ 2009 წლიდან დღემდე არსებობენ და ფუნქციონირებენ და დღეს უკვე გააქტიურდა მესამე ორგანიზაცია, რომელსაც მეც ვმუშაობ, ეს არის თანასწორობის მოძრაობა და პრაქტიკულად ჩვენ გვიწევს, ასე ვთქვათ, თემისთვის შეთავაზება იმ სერვისებისა, რომელსაც შეიძლება ისინი საჭიროებდნენ, ხო, როგორც არის იურიდიული დახმარების სერვისი, როგორც არის ფსიქოლოგის დახმარების სერვისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარაფერს ვამბობ პოლიტიკურ დონეზე ადვოკატირებაზე, მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონის ასე ვთქვათ მიღების დროს დახსოვთ, რომ ერთი ამბავი იყო და პარლამენტში გვიწევდა კვირებით გატანა რაღაცებს, ხო? თუმცა ჩვენ აღმოჩნდით ერთი ძალიან დიდი პრობლემის წინაშე. 2013 წლის 17 მაისი, რომელიც ალბათ ყველა თქვენგანს ახსოვთ, აღმოჩნდა ორი რაღაცის ინდიკატორი და აღნიშნული. ერთი, რომ საქართველოში არის უმუშევრობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, იმიტომ რომ პარასკევ შუა დღეს დამდენ ხალხს რატო ეცალა, რომ ხუთჯერ გამოსული არ ვიცი და ხალხს 30 კაცს გაგიდებოდი საცემრად. და აღმოჩნდა მეორე რაღაცის აღნიშნული, რომ საქართველოში ლგბტ თემი, და ისიც თემი არ არის, იმიტომ ნახევარზე მეტი უბრალოდ მხარდამჭერები იყვნენ, შედგება დაახლოებით 30 ადამიანის. ანუ პრაქტიკულად დაიცვა ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომ სად არიან, ხო, ეს ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობდა, ქართველი გეები არ არსებობენო, მართალი იყო, იმიტომ რომ მეც დავსვი ეს კითხვა, რომ აბა სად არის ხალხი, ეს ხალხი არ არის. ამიტომ გაჩნდა ძალიან მარტივი შეკითხვა, რომ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად გავიგოთ თემს, რა უნდა, სად არის ეს ხალხი, ნუ გასაგებია ვიცით, რომ ვიღაცები ცოლები ყავს და მაინც რაღაცებს მაიმუნობენ, მაგრამ სად არის ეს ხალხი, ხო? მაგალითად არსებობს რაღაცა გაცნობის ვებგვერდები, შედიხარ ქარავს თავის ფოტო არ უყენია, ფეისბუქზე ვიღაცებს ფეიქ პროფაილები აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ჩვენ ვითხოვთ, რომ რაღაცა უფლებები გვინდა, როცა ჩვენ ვითხოვთ, რომ მნიშვნელოვანი ვართ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავწონოთ რა ამ ხალხის, ასე ვთქვათ, ინტერესები და რაოდენ. და სწორედ ამიტომ ერთ დღეს, როცა მე და ჩემი ძალიან კარგი მეგობარი ვისხედით კაფეში, ერთი წლის წინ დაახლოებით, დაახლოებით ზუსტად ერთი წლის წინ, ჩემი მეგობარი არის კლუბი ბასიანის ფლობელი, რომელიც ალბათ გაგიგიათ ყველას. დაგვხვდა იდეა, რომ მოდი გავაკეთოთ ფართი, რომელიც იქნება ქვია ფართი, სადაც ადამიანებს ექნებათ თვითგამოხატვის სრული თავისუფლება და ნახოთ, რამდენად საჭიროებენ ისინი ამას. ამისი, ასე ვთქვათ, ჩვენი ამ იდეის გამომყარებელი იყო ის გამოცდილება, რომელიც ჰქონდა დასავლეთში. იმიტომ დასავლეთში, როგორც მოხდა უკვე, აქტივიზმი არ დაწყებულა NGO-ებიდან, აქტივიზმი დაიწყო სტოუნუოლიდან, რომელიც იყო ბარი და როგორც კიდე ვიღაცებს პირადი სივრცე, ასე ვთქვათ, პირად სივრცე შეეჭდნენ, მათ საკუთარი თავი დაიწყეს. ამიტომ შენ რაცა გამიხარ და ვიღაცებს მოუწოდებ, რომ ისინი რუსთაველზე გამოდით, რომ თქვენი უფლებები დაიცვათ, უკაცრავად თქვენ რუსთაველი არ არის ჩემი პირადი სივრცე რა. ის რუსთაველი არის საჯარო სივრცე, სადაც 9 აპრილსაც იკრიბება ხალხი, სადაც არ ვიცი რამდენჯერაც რაღაც გაპროტესტა მოუნდებათ, იკრიბებიან იქ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მე მჭირდება ჩემი სივრცე, სადაც მე ვიქნობ თავს დაცულად და თუ ამ ჩემ სივრცეში ვინმე შემომეჭრება, მე დავიცავ ამ სივრცეს, ხო? დაახლოებით ის ამბავია, როცა მეუბნებიან, უნდა იყო პატრიოტი და მე ვერ ვიკებ რატო უნდა ვიცავდე საკუთარ სამშობლოს, სანამ არ მეტყვიან, რომ შენი სამშობლო არის შენი სახლი.
ხო? ანუ შენ სამშობლო დაიპყრო ვიღაცამ, ეს იმას ნიშნავს, რომ სახში ჩემ მოგივარდებიან, შენ საყვარელ ადამიანს დახოცან, ხო? და ჩვენ მივხვდით, რომ თუ ადამიანები, ანუ ქვიარ თემის წარმომადგენლები, თუ ერთმანეთს არ იცნობენ და ერთმანეთს მიმართ არ აქვთ პატივისცემა და სოლიდარობის განცდა, მაშინ შეუძლებელი ამ ხალხს მოთხოვოთ ის, რომ ქუჩაში გამოვიდნენ და თავის უფლებებისთვის თავი მოიკლანა. იმიტომ სანამ ჩემ მეგობარს ვიღაც ხელს არ დაარტყავს, მე მანამდე შეიძლება პროტესტის ცნობა არ გამოცდეს. ანუ ის, რომ ეს ცნობილი ფრაზა, რომ გუშინ ებრაელებს მიადნენ მერე ქრისტიანებს და ხოლმე მოდგებიან თუ რაღაცა, ეგ ფრაზა ყოველთვის არ მუშაობს, იმიტომ რომ ის ებრაელი, ის ქრისტიანი, ის მუსლიმი თუ სლაჩენი ახლობელი არის, რაღაც მომენტში რომ მართლობა უნდა ფეხებზე დაიჭიროს. სწორედ ამიტომ ჩვენ მივხვდით იმისა, რომ ძალიან გვეშინოდა იმის, რომ ხალხი მაინც საქართველოს შეშინდებოდა ამ ყველაფრის გამო, რომ ასე ვთქვათ, ესე სივრცეში არ მოვიდოდა რაღაც. საბედნიეროდ მოხდა ის, რომ პირველივე აი ესეთ ფართიზე, რომელსაც ჰქონდა ორი მიზანი, ერთი ის, რომ ხალხი გართობილიყო, ეცეყვათ, და მეორე ის, რომ დარიგებულიყო ისინი, რა ქვია, პრეზერვატივები, რომ ხელი შეგვეშალა დაავადების გავრცელების გზაშიც აქტიური მხარდაჭერა გვაქვს სხვა ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ შორის საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსგანაც და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისგანაც. აღმოჩნდა, რომ პირველივე ესეთ ივენტზე მოვიდა 1000 ადამიანი. და მე და ჩემი მეგობრები ერთმანეთს უყურებით გაოცებულები, იმიტომ რომ ეს 1000 ადამიანი საერთოდ თუ არსებობდა, არ ვიცოდით. ბევრი იყო ნაცნობი, ბევრი იყო უცნობი, რა თქმა უნდა უფრო მეტი იყო უცნობი და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს მოყვა ძალიან საინტერესო გარდატეხა. იქიდან გამომდინარე, პრაქტიკულად უკვე ერთი წელია ყოველთვიურად ეს ივენტების სერია არის თბილისში. ამ ყველაფერს მოყვა ძალიან საინტერესო რეაქცია საზოგადოებისგან. მეორე ივენტი ჩავატარეთ თუ არა, დაგიგიათ ხო ალბათ ესეთი პერსონაჟი, გიორგი გაბედავა, ხო? გიორგი გაბედავა მოვარდა ვიღაცებთან ერთად დინამო სტადიონთან და დაიწყო ქიროკლუბს, ოქვია ბასიანიო, ესე თამარმეფის ბრძოლა იყო და თქვენ ორგანიზატორებს ხართა. ჩვენი პარტიის სერიას ქვია ჰორუმი, იმიტომ რომ ჰორუმი დავარქვით ქართული ცეკვა ჰორუმიდან, მოგეხსენებათ ჰორუმის თელ დრამატურგი არის ის, რომ შენ არჩევჯერ ბრძოლის სტრატეგიას, მერე მიდიხარ, ომობ და ბოლოს იმარჯვებ და ზეიმობ, ხომ? თე ჰორუმი შინარსი ეს არის, სწორედ ამიტომ დავარქვით ჰორუმი ივენტების სერიას, იმიტომ რომ დღეს სწორედ ეს გვჭირდება. და მოხდა საოცრება. მე მეგონა, რომ იმ დღეს ეს პარტი ჩაგვეშლებოდა და ჩემი ტელეფონი აფეთქდა, რასაც ქვია და ხალხი წერდა, რომ თუ გინდა თო ბიტებით მოვალთო და ერთ ამბავს ავტეხავ, მე ვეხვაწებოდი, არა, გეხვაწები, ძალადობა არ გინდა რაღაც და ასე შემდეგ. და მოხდა ასევე ძალიან საინტერესო რაღაც, რომ სახელმწიფომ თქვა, რომ დღეს იმდენად მნიშვნელოვანია მისთვის, რომ ესეთი რაღაცა ვიღაცებმა მოახერხეს, რომ არც პირობა მოხდეს ამდენ შეასრულებს ნარკო და ჩვენმა ეს არ შეასრულებს, მაშინაც ეგეთი პირობა მოხდეს, რომ პოლიცია მოწოდებს სიმაღლეზე იდგებოდა, რამე თუ მოხდებაო, აი ნახეთ, რომ ყველაფერს ვიზავთ, რომ ეს დავიცოთ, იმიტომ რომ კერძო პერიოდს საკუთრება, შემოჭრის უფლება არ აქვს და ასე. საბედნიეროდ არავის არ დასჭირვებია პოლიციის ჩარევა, გაბედავა თავის 30 კაცთან ერთად თვითონვე დაიშალა, იმიტომ რომ დაიშალა, იმიტომ რომ დამბრეკეს უბნებმა ბიჭებმა და 410 ანს ხელი გაუშვია თუ რაღაცა. და საბოლოოდ ჯამ საქართველოში მოხდა საოცრება. ბაბულიკებმა დაიცეს გეების უფლებები, მათ სახელმწიფოს მაგიურად და მოხდა სრული გარდატეხა იმ თვალსაზრისით, რომ დღემდე გვიწევს კარებში დგომა და ომი, იმიტომ რომ ვიღაცები მოდიან და გვეხვეწებიან, რომ გეხვეწები ჩემოვალთ, ვიცით, რომ გეი პარტია, მაგრამ არ გვექნება პრობლემა, ოღონდ შემოგვიშთ, იმიტომ რომ რაღაცა ბულავობა გვინდა თუ რაღაც. და დღესდღეობით ყავს დაახლოებით 3000-მდე ვერიფიცირებული ადამიანი. რა თქმა უნდა, შესაბამისი უსაფრთხოების ზომების დაცვით ისე, რომ ვინც შემოდის, ვერაფერსებს ვერ მოაწყობს და თუ მოაწყობს, აუცილებლად მომენტალურად აღიკვეთება. და ჯერჯერობით უკვე მე-13 უწევს ივენთი, სადაც ხედავთ, რომ ხალხი მოდის და ასე ვთქვათ, დაიწყეს ერთმანეთთან კომუნიკაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ქვიარ აქტივიზმისთვის, იმიტომ რომ ასპარეზზე გამოჩნდნენ არამხოლოდ თემის წევრები, არამედ ის ადამიანები, ვინც უბრალოდ მხარს უჭერენ ქვიარ თემს და ვინც ამბობენ, რომ ჩვენ თქვენს გვერდით დავდგებით და დაგეხმარებით თქვენ უფლებებისთვის ბრძოლისთვის. პრაქტიკულად დღეს ჩვენ გვიდგას ის ეტაპი, როდესაც რაღაც ტრენინგებით კი არ უნდა ვისწავლოთ, რომ
აი ეს არის უფლებების ბრძოლა და რაღაც გრანტებს კი არ ნაველობთ, თარმედ როდესაც ჩვენ თვითონ უნდა გავანძრიოთ ხელი და დავიწყოთ ბრძოლა საკუთარი უფლებებისათვის. ამ ყველაფერს მხარდაჭერა აქვს ძალიან დიდი და აი გუშინ ზუსტად Skype call-ი მქონდა ჩემ დაუნებურად ვთქვათ მომწერეს და Skype call-ი მქონდა ID Magazine არის ესეთი საერთაშორისო უზარმაზარი გამოცემა და უნდათ რომ ორუმის ივენთების სერია გააცნო მსოფლიოს, გააკეთონ დოკუმენტური ფილმი ამის შესახებ და მქონდა ამაზე კონსულტაციები. ძალიან დიდი გამოცემები არიან დაინტერესებული ამ ყველაფრით და პრაქტიკულად ამ ყველაფერმა გამოიწვია დღეს ის, რომ ის რაც უნდა გაეკეთებინა, არ ვიცი მას რა ქვია, ფინანსთა კულტურის პროექტს, რომელიღაც სამინისტროს და ტურისტები მოეზიდა, გავაკეთეთ ჩვენ მინიმალური ფინანსური სახსრებით, იმიტომ რომ არც მე და არც ჩემი მეგობრები არათუ ხელფასს არ ვიღებთ ამ ყველაფერში მეტიც. ეს ივენთების სერია არის უფასო და ხალხი შეიძლება უფასოდ და უფასოდ იღებს იმ სიამოვნებას, რაშიც ისე უნდა იქნება მინიმუმ 50 ლარს. მოკლედ, ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ესეთი მდგომარეობა. ორგანიზაციები, რომლებიც ვერ ვიტყვი, რომ არიან დიდი ბიუჯეტის მქონენი, ერთადერთი იდენტობა იყო ესეთ ის უკვე აღარ არის პრაქტიკულად რა დაპატარავდა. ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად თემის წევრებს შევთავაზოთ სერვისები, როგორც იქნება, როგორც უკვე აღნიშნე ჯანდაცვის სერვისი, მაგათ უფასო ანალიზები, როგორც იქნება იურისტის მომსახურება, ფსიქოლოგის მომსახურება, შევთავაზოთ ტრენინგები ისევ და ისევ, რომელიც მათ გამოადგებათ მაგალითად ცნობიერების ამაღლებაში და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ, აი ეს კულტურული სივრცე, რომელმაც უნდა შეასრულოს ის საქმე, რაც დიდი ხნის წინ უნდა გაგვეკეთებინა არასამთავრობო ორგანიზაციებს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შევძელით ეს ყველაფერი. საბოლოო ჯამში არ ვიცი რა და როგორ იქნება, ისიც არ ვიცი ხვანდელი დღე რო გათენდება საქართველოს მთავრობა რა გადაწყვეტილებას მიიღებს და ქუჩაში რო გამოვალ გამიცავენ თუ არა ვიღაცებისგან, მაგრამ ფაქტია, რომ პირველად საქართველოში მოხდა ის, რომ კერძო ბიზნესმა გადაწყვიტა საკუთარი ფასეულობებიდან და პოლიტიკური ღირებულებებიდან გამომდინარე, რომ ხარი დაუჭიროს ქვიან მოძრაობას და აქედან არ ნახოს ფინანსური მოგება. აი ეს არის ის, რაზეც მინდა და მელაპარაკა ძირითადად. თუ რამე შეკითხვები გაქვთ ან კომენტარი, ვეცდები რომ გიპასუხოთ. Спасибо, благодарю. Благодарю.